Bad noaptan gai tcuen aici rebodit cinuri vaccinit. Moclet vaccina își are scargi romelit aprobire bulia, jam tau sert organizații smiere autorize bulia, magram argu acusame tabze. Hom chel misat doamit trames plusus cu acus cinuri. Ai tcueni. Cinuri vaccina stan mi marteva și tcuer ors ora ta gniște. Tavar problema are informații simțire. Ეს informații simțiri are, are mărdoma sobre informații să șoale, ეს მოქალაქე, არ ამეთ პროფესიული ჯგუფებისთვის, პროფესიული ასოციაციებისთვის, ამიტომაც გაგრძელდა მისი რეგისტრაცია ამ დღეს, რადგან მათ ვერ მიაწოდეს ჯერჯერობით სანდო ინფორმაცია იმ კაცმა რეგულირებულებს, რომლებმაც ამაზე გადაწყვეტილება უნდა მიიღონ. Ახლა ჩვენ ძალიან დიდი იმედი გვაქვს, რომ ხვალ რაც გასაჯაროვდება ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის მიერ და ეს იქნება ღია და საჯარო დისკუსია ამ თემაზე, ის ვაქცინა რომელიც საქართველოსია მიიღებს, ესე ვთქვათ, ძალიან დიდი იმედი გვაქვს, რადგან ნებისმიერი ვაქცინა რომელიც ეფექტურია არის ჩვენი მარტივად გადარჩენის გზა. Რა ვიცით დღეს ჩინურ ვაქცინაზე? Ну, მის ეფექტურობასთან დაკავშირებით, ინფიცირების თვალსაზრისით, ძალიან წინააღმდეგობრივი მონაცემებია, არის 23%, არის 87%. Nu, ყველაზე სანდო კვლევები დაახლოებით 50%-ის ფარგლებში არის ინფიცირება, მაგრამ საკმაოდ მაღალი აქვს მას დაცვა, ასე ვთქვათ, მძიმეებისაგანაც. Რა თქმა უნდა, ის ჩამოუვარდება Pfizer-ს და მათ შორის AstraZeneca-საც, თუმცა საკმაოდ მაღალი დაცვა აქვს, შესაბამისად მას სავარაუდოდ საქართველოსთვის არ ექნება პანდემიის დამამთავრებელი ეფექტი, მაგრამ ძალიან დიდი მნიშვნელობა ექნება იმ ადამიანებისთვის, ვინც ამაც რას გაიგეთებს, ინფიცირების შემთხვევაშიც კი, რომლის შანსებიც მაღალია და ამ პანიკაში არ უნდა ჩაგვაგდოს და კარგი იქნება ამას ამის შესახებ მოქალაქეებს რაც შეიძლება აქტიურად მივაზროთ ინფორმაცია. ჩინური ვაქცინის შემდეგ ინფიცირება შესაძლებელია უფრო მეტი სიხშირით ვიდრე სხვა ვაქცინების პირობებში, მაგრამ ეს ინფიცირება გაივლის მნიშვნელოვნად უბუქად, ისე რომ ჩვენ არათუ რეანიმაციულ განყოფილებაში, არამედ კლინიკაში მისვლა შეიძლება არ დაგჭირდეს, იმდენად უბუქად. ამდენად, კიდევ ერთხელ ვამბობ, ეს არის წინასწარი ინფორმაცია, რაც სამეცნიერო საზოგადოებისთვის ცნობილია. რომლის გადამოწმაც რთულია ამ ეტაპზე. რა თქმა უნდა, ძალიან რთულია, ანუ იქ ტექნოლოგია საკმაოდ რთულია, ის ციფრები, რაც ქვეყნდება, ის უნდა გადამოწმდეს, რას ეფუძნება, რამდენად სანდოა ის პაციენტები, რამდენად მართლა არსებობენ, რამდენად მართლა იყო ეს ეფექტი. მაგალითად, რუსული ვაქცინა აქამდეც კი ვერ მივიდა, იმდენად არასერიოზული იყო მათ მიერ წარდგენილი ინფორმაცია. აქ გარკვეული პერსპექტივა ჩანს, ძალიან მთხილი ხაზგასმით, ძალიან მთხილი ოპტიმიზმით ველოდებით ხვალინდელ დღეს. თუ ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციამ თქვა, რომ ეს არ არის ეფექტური, ეს იქნება ის მოცემულობა, რაც იყო აქამდე და სამწუხაროდ ჩვენთან ვაქცინაცია ვერ გაგრძელდება, მაგრამ იმედი გვაქვს, რომ ესე არ იქნება. დიხნის წინ საქართველოს მოქალაქეების 35%-ს უნდა ვაქცინაცია, ის ამისთვის ზათიყო ყოველ პირობის გარეშე გაეკეთებინა, სამწუხაროდ ხელისუფლებამ ვერ უზრუნველყო ეს მოქალაქეები შესაბამისი რაოდენობის ვაქცინების, ესეც ამის ასახვა. Მოქალაქეების 35% დღესვე მიუხედავად საინფორმაციო კამპანიისა, ანტივაქცერული კამპანიისა, ორგანიზაციული პრობლემებისა, დღესვე მზად არის აიცრას ვაქცინით, რასაც სახელმწიფო მას შესთავაზებს. სამწუხაროდ დღეს სახელმწიფომ შეძლო მხოლოდ ამ ვაქცინის შეთავაზება. ეს ცოტა უკეთესია იმაზე, ვიდრე სულ არაფერს ჯობია, თუმცა რა თქმა უნდა იდეალური არ არის. იმ მოცემულობაში ვთქვათ, თუ კი ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაცია ძალიან ბევრი თუა და ვქოთ არც თუ კვალიფიციური მსჯელობა გამოვა ამ თემაზე, დაველოდოთ ხვალინდელ დღეს, ნახოთ რა არგუმენტები ექნებათ კოლეგებს ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციიდან და იმის შემდეგ უფრო თამამად შევძლებთ რეკომენდაციებს. Კი ბატონო, და სურველი ბევრი იყო, ხელისუფლების ნაბიჯები რომ ყოფილიყო უფრო პროაქტიული, თქვენი Pfizer-თან კავშირებით კიდევ ერთხელ შესაძლებელი იყო თუ არა უკვე ბევრად უფრო ადრე გვექნებოდა ჩვენ Pfizer-ის ვაქცინა დროზე რომ ყოფილიყო, ანუ სწორი კომუნიკაცია რომ ყოფილიყო, რომ გას